ასაკზე 8 წლის. სწავლობ 25 საჯარო სკოლაში. ჩემი საყვარელი საქმიანობაა ცეკვა, ხატვა და კითხვა. აქედან ყველაზე მეტად მეყვარს ცეკვა. უკვე ერთი წელია დავდივარ ცეკვის წრეზე. ახლოს პირველი დღე ცეკვაზე რომ მივედი. არავის აურცნობ და ნერვიულობ. მაგრამ ბავშვები მალე გავიცანეთ და მეგობრებო. ჩემი ცეკვის მასწავლებელს ქვია თებრენი. ის არის კეთილი, მხიარული და მზრუნველი ადამიანი. ჩემი საყვარელი ცეკვა აჭარული. საყვარელი ელეთია ეს. ჯერ ცეკვის ფორმა მაქვს ცეკვაზე რომ მივედი ჯერ ელეთებს სწავლობ და სექტემბერში დამეწყება გადავალ ცეკვას. და მერე შევიკერავენ ფორმებს. სადაც ნერვიულობ, მაგრამ მალე მინდა მქონდეს კონცერტი. მე მინდა მქონდეს ასეთი კონცერტო კაბა. უნდა იყოს წითელი, მოკლე და ქართული ორნამენტებით. ყველაზე ცეკვაში ყველაზე რთულია რომ ჩერდება და ფეხს უკერდით გაწევა. ყველაზე ადვილად შევი რაღაც ასე ფეხებს ას უნდა ახალებს თანთან აწურჯე ერთს მე მეხურს. მე ვაპირებ კიდევ ცეკვა 5 წელი. შემდეგ გამოვაცეკვიდან და შევარ სიმღერაში. ჩემი საყვარელი სიმღერა მაღლა-მაღლა რომ დაფრინე. მას არ მეყვარს ხატვა, მაგრამ ხატვაზე არ დავდივარ. მე ვიცი გოგონას ხატვა, ბუნების ხატვა, ყვავილების ხატვა, ხეების ხატვა, ენძელების ხატვა. ყველაზე ხშირად ვხატავ ოჯახის წევრებს. ჩემი საყვარელი ფერებია ნარინჯისფერი და ღია ვარდისფერი. არ მეყვარს შავი. შავი მეტად მეყვარს, ბიჭური ფერი და რაღაცნაირად არ მეყვარს. სახატოში ხატავ და სახატოურს შემდეგ ჩემი პატარა ძმანი მიფუჭებენ და ნახატ აღარ მაგ ნახატებს ასაც რომ მიფუჭებენ. ჩემი ნახატები არ გამიყედია, მაგრამ გამიჩქებია. ყველაზე ხშირად ნახატებს ჩუქნიან დედიკოს. მეც მიყვარს ჩუქებს ამ ჩუქნიან. ამიტომ მიყვარს დაბადების დღე და ახალი წელი. თავის ბაბოს ყოველ წელს მოაქვს საჩუქა. შარშან მაგალითად მომიტანა საათი. და ახლა მინდა რომ მომიტანოს ყურსასმენები. ჩემი მზე თორის ბაბუ არის 60 წლის და მისი ნამდვილი სახელია თომა. ჩემი სკოლა იმიტომ მიყვარს, მასწავლებლები არიან კარგი და ბავშვებთან კარგი ურთიერთობა მაქვს. ჩემს სკოლაში ყველაზე მხიარულია ნია ჭოხონელიძე. ყველაზე ცელქია ნიკოლოზ ქოქოლაძე. ყველაზე ჭკვენია ლილე ართმელაძე. ყველაზე მშვიდია მეგი ივანაძე. მე ვარ ყველაზე მეგობრული და კეთილი. ჩემი საყვარელი საგანია მათემატიკა. საყვარელი მასწავლებელი ჰქვია გულო. გულო მასწავლებელი იმიტომ იყოს, რომ არის კეთილი, ზრუნველი, თბილი და ლამაზი მასწავლებელი. რომ გავიზრდები, მინდა გამოვიდე მომღერალი. ბავშვობაში მინდა და გამოსულიყავი ექიმი, მაგრამ გადავიფიქრე. იმიტომ გადავიფიქრე, რომ სიმღერები მომეწონა და შემიყვარდა. ახლა მინდა ვიყო 15 წლის, იმიტომ რომ მექნება ოქროს დაბადების დღე. ჩემი ოცნების საჩუქა არის სამაკადი. სახლში ცხოვრობთ მე, ჩემი და ძმა, დედა, მამა, ბებია, ბაბუა, ბიძა და ბიცოლა. კიდე მინდა მყავდეს ერთი და ერთი ძმა. ჩემი ძმა არის 7 წლის და ჰქვია ანდრეი. ის არის მხიარული და ცოტა ცელქი ბიჭი. ჩემი და არის 4 წლის და ჰქვია ლივია. ის არის ლამაზი, პრანჭია და ცოტა ცელქი ბავშვიც. ცოტა ცელქი და ნერვების მომშლელი. ჩემი აზრით ანდრეი რომ გაიზრდება, გამოვა პოლიციელი და ჩემი და ალბათ რომ გაიზრდება, ალბათ ექიმი გამოვა. მამიკო არის მხიარული, მზრუნველი და მშრომელი. მე ვარ მამიკოს გოგო. დედიკო არის ლამაზი, თბილი, საყვარელი და მზრუნველი. მე ვარ საშუალო დონის დიასახლისი. ასე იმიტომ მგონია რომ სახლს ვარ აგებ და საჭმელების გაკეთება არ ვიცი. ჩემი საყვარელი საჭმელია ბერმიშელი ყველში და კარაქში. მე ძალიან მიყვარს კითხვა და კითხვა შემაყვარა მასწავლებელმა. ჩემი საყვარელი წიგნია სათაგური და სხვა მოთხრობები. ახლა მაქვს ორი წიგნი წაკითხული და კიდევ მინდა წავიკითხო 30 წიგნი. მე რომ წერალი ვიყო, წიგნს დავწერდი ჩემს მასწავლებელზე და ჩემს კლასელებზე. ამ წიგნს დავარქმევ ჩემი ბავშვობის კლასს. მეყვარს საშიში ფილმების ყובה, მაგრამ შემდეგ ღამეს ვეღარ ვიცინებ. ორჯერ ვუყურე საშიში ფილმს და ორი ღამე ვერ დავეცინებ.
დადას ნურჯახი რომ კონდეს გავაჩენდეს ამას და გამოვიპრანჭებოდი. სამოგზაუროდ სიამონები წავიდოთ და გამის მთაზე და რუსეთში. ყავილები და მე ვგავარ ენზელას. წინა მონაწილემ დამიტოვა შეკითხვა. ლულა რომ არ მერქვას რა მერქმეოდა. მე ლულა რომ არ მერქვას ალბათ მერქმეოდა დიან. ჩემ შვილებს დავარქმევს სესილის, ემას, დემეტრეს და გიორგის. შემდეგ მონაწილეს ვუტოვებ ასეთ შეკითხვას. ვინ არის ყველაზე ცნობილი ადამიანი? მაგალითად, ჩემი აზრით ყველაზე ცნობილი ადამიანი არის ლედი დიანა. ბედნიერება არის დღესასწაულზე რომ მიდიხარ, ქორწილებს, შედაბადების დღეზე და ასე შემდეგ. მე ვარ ბედნიერი ადამიანი.